როგორია ქობულეთში ხუთვარსკვლავიანი სასტუმროს სამჯერადი კვება? დავიწყოთ საუზმით, რომელიც დილის 8:30-დან 11-ის ნახევრამდეა. ძალიან დიდ ტერიტორიაზეა და მთელი წრე უნდა დავარტყა. აქ არის რძის პროდუქტები, თავისი იოგურტით და ეს არის მიუსლი და არის ცალკე შვრია. მიშო? მერეა, რა ვარ? რას აკეთებ? როგორი გემრიელია? აა, ომლეტი არის, ხო და კრეპებიც. მიშოს კვერცხი მზად არის, ახლა მეც შევუკვეთავ ბოსტნეულით. ომლეტი მინდათ შეიძლება ბოსტნეულით და ყველით. რა ლამაზ კალათებში არის ეს. აქ ვაფლი კეთდება. აი, აქ კეთდება ომლეტი და კრეპები. სასმელები, ასევე დეტოქს წყალი, რძე და კომპოტი. მწვანეები ყველანაირია. ჩაი, ყავა, ჩირეულის და მურაბების და შოკოლადის კუთხე. რა თქმა უნდა, ყველანაირი ხილია. პურფუნთუშეული სულო გულო რაც გინდა. ვაშლის ნამცხვარი, ხაჭაპური. ხორცეულის საკმაოდ დიდი არჩევანია და აგერ ორაგულიც. დაჭრილი ბოსტნეული და რა გვაქვს ცხელებში. სოსისი თავისი მდოგვით და ძალიან კარგი სუნია მოუშვა. ეს ქათმის და აქ გვაქვს კვერცხი. თბილი ნაღებით. ეს არის შვრიის ფაფა, როგორც წეღან ვთქვი, კარტოფილი და ბოსტნეული. და აქ კვერცხი მოხარშული და ბეკონი. სადილის დროც მოვიდა და ღმერთო რა გემრიელობებია. ყველაფერი მინდა, ყველა დესერტი მინდა. შემიფუთეთ. სალათები. შუბა, მჟავის ასორტი, ხილი, საზამთრო, ნესვი, მწვანე ლობიო, ჩილი კონ კარნე, ყვავილოვანი კომბოსტო, ეს არის თევზი, ელაპია, დორის ხორცი ოჯახურად, ქათმის ფლოვი, გამომცხვარი ხბოს ხორცი და წვნიანებში ჩიხერთმა. აქ არის პიცა და კარტოფილი ფრი და პურეული. ჭამად გადავიქეცი. მოსაღამოვდა და ვახშმის დროა და დაგვხვდა არაჩვეულებრივი ვახშამი. დესერტების ძალიან დიდი არჩევანია. ჩიზქეიქიც კია და ტირამისუ. დაგრილული ბოსტნეულის ასორტი, სალათები და არის ვეგანური სუშის ტორტი. აქ მჟავეულობა, ხილი, ბრინჯი მწვანე ხახვით, ხბოს ჩაქაფული, რა არომატულია, გამომცხვარი ბოსტნეული და კალმარის რგოლები ტარტარის სოუსთან ერთად. აქ არის საქონლის ბურგერი, ღორის მწვადი ჩხირებზე, ქათმის ფრთები, ყველის ასორტი, ასევე საქონლის წვნიანი. აქეთ არის პასტის კუთხე, სადაც შეგიძლია პასტა დაამზადებინო შენი გემოვნებით. ფორმასაც შენ ირჩევ და შიგ თავსაც, ასევე სოუსსაც. მე ავირჩიე ფუზილი პასტა და ნაღები სოუსი ნიორთან და სოკოსთან ერთად. ხო და ჩემი პასტა მზადების პროცესშია. ისეთი არომატები მოდის, რომ უკვე ერთი სული მაქვს როდის შევჭამ. დაემატა ყველი. ახლა პასტის ჯერიც დადგა. და აი ისიც მზად არის. მადლობა ძალიან დიდი. ლიკა. მამი უკვე მეორე პასტას ჭამს. ერთი დაამთავრა და ახლა მეორეზეა.